ქალბატონ მაია, ვაქცინაციაზე საუბრობთ ახლა და ბავშვთა ვაქცინაციის თემა უკვე არის დღის წესრიგში, ითქვა დაავადებათა ეროვნული კონტროლის ცენტრის მხრიდანაც, რომ 12 წლის ასაკამდე შეიძლება დაიწიოს ვაქცინაციის ასაკმა და თქვენ რამდენად ფიქრობთ, რომ არის საზოგადოება მზად, რომ ბავშვები, როცა ეს ეხება ბავშვებს, კიდევ 1000ჯერ მეტად გაფრთხილდება მშობელი, ხო, მით უმეტეს ჯერჯერობით FDA-ს 12-16 წელს ბავშვებზე ჯერ არ დაუშვია სრული, ასე ვთქვათ, გამოყენების წესი. არა, მე რამდენადაც ვიცი, თვითონ Pfizer-ის ვაქცინას ესე ასაკობრივად არ მიუწია. მისცეს სრული Pfizer-ს მიცეს 12-16 წელს ჯერ კიდევ დაუტოვეს საგანგებო ვითარებაში გამოყოფა. ჯერჯერობით. ჯერჯერობით ჩვენ ის შეიძლება რამის კვლევა, რომელიც ჩატარდა 12 წლის ასაკიდან 16 წლამდე ასაკის ბავშვებში, ეს გამოქვეყნა ჯერ კიდევ ზამთრის პერიოდში Pfizer-ის კვლევის შედეგები და ამერიკის შეერთებულ შტატებში დაიწყეს მაშინვე ბავშვების ვაქცინაცია. გარდა ამერიკის შეერთებული შტატებისა, ევროპის წამყვალ ქვეყნებში დაიწყეს ვაქცინაცია და ხა მანდატორული არც იქ არ არის, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატებში ვიცით, რომ აი სექტემბრისთვის ემზადებია, რომ მაქსიმალურად იყოს ბავშვები ვაქცინირებული. აი ჩვენთან რა მოხდება, როგორ ფიქრობთ? აი ესეთ პირობებში ცოტა სკეპტიურად უყურებ ამ ამბავს და რატომ იმდენად დიდი რაოდენობით მოსახლეობის დიდი ნაწილი ყოფილა რატომღაც ვაქცინაციის მოწინა აღდეგე. არაზოს არ მეგონა, რომ ასე წინააღმდეგობას გაწევდნენ ვაქცინაციას და ეს ძირითადად იყო ძალიან დიდი ნაწილში არ ცოდნა თვითონ ამ ვაქცინების. მეორე ის იყო, რომ რაღაცა მითები შექმნეს ამ ვაქცინების გარშემო, რაღაც არაჯანსაღი, რომელიც აი სრულიად განათლებული ადამიანის ცოტა მიუღებელი ესეთი ეჭვები და ესეთი მითები რაც შეიქმნა ამის გარშემო და ხედავს, რომ მოზდილები არ იცრებიან. აიდან გამომდინარე, ძალიან ბევრი ვიცი მოსახლეობის ნაწილი და მშობლები თანახმა იქნებიან, რომ აცრან თავიანთი შვილები, მაგრამ არ ამგონია, რომ ეს იყოს დიდი ნაწილი. ამიტომ ჩვენთვის, თქვათ, სკოლის დაწყება და ბაღის დაწყება სექტემბრის შუარიცხვებიდან, როგორც ზოგადად იწყება ხოლმე, ჩემი აზრით, ჩემი გადასახედიდან, თუ ასეთი ციფრები გაგრძელდა ავადობის, ალბათ საშიში იქნება და შეიძლება ჯობდეს, რომ ისევ ონლაინ ისწავლონ ბავშვებმა. მაგრამ თუ კი 12-დან ზემოთ ასაკში ავცრით ბავშვებს, ამ ფენას მაინც დავისავთ ასე თუ ისე დაავადებისგან, იმიტომ რომ ეს ყველაზე უფრო ისეთი ასაკია, როდესაც ბავშვი შენჭკუაზე ვერ ჩაკეტა, ვერ ეტყვი, რომ არ გახვიდე გარეთ, ეს არ გააკეთო, თუმცა აი ნიღბის ტარების თვალსაზრისით ამ ასაკში უფრო შეიძლება გააგებიო, თქვა და ნიღაბი იყმაროს ბავშვმა, ერთ-ერთი დამცავი საშუალება რაც არის. თუმცა უკვე ამერიკის შეერთებულ შტატებში ამერიკის პედიატრთა აკადემიამ ნიღბის ტარებაზეც შეცვალა თავისი მიდგომა, აქამდე ითვლებოდა, რომ 5 წლის ასაკის ზემოთ უნდა ეხმარათ ბავშვებს ნიღაბი, ეხლა უკვე დაწია, სადღაც თქვენ ნახევარი ორი თვეა უკვე ეს მოთხოვნას ჩათვალეს, რომ 2 წლის ასაკიდან ბავშვებმა უნდა ნიღაბი ეხმაროთ. ამიტომ აი თუ ნიღბის ხმარებას მივაჩვევთ ბავშვებს, ოღონდ სწორად ხმარებას, იმიტომ რომ არასწორად ნახმარი ნიღაბი შეიძლება კიდევ უფრო მეტი შანსი იყოს, რომ ბავშვმა თქვათ ხელი დაბინძურებული, ხელი სწრაფად არ დაიბანოს, არ დაიმუშაოს და უფრო დაინფიცირდეს, ესეც სახიფათოა, მაგრამ ნუ სხვა გამოსავალი არ არის ნიღაბი, ვაქცინაცია, დისტანციის დაჭერა, სხვა სხვა. აი ვაქცინაცია რომ უფრო აი ესეთივე ტემპში შეიძლება ვერ წავიდეს, როგორც მოზრდილებში მიდის ახლა, მაგრამ უკეთ რომ დაიწყოს ეფექტურად, რა არის ამისთვის გასაკეთებელი? ბავშვებში ისევ ალბათ სად არის ეს კამპანია? თუ კი ჩვენ ვიცით, რომ სექტემბრიდან შესაძლოა დაიწყოს ვაქცინაცია კამპანია, ჯერ არ ჩანს და ახსნა ეს დაძალებას არ გულისხმობს, უნებრივი ახსნა განმარტებითი ტიპის კამპანია. ანუ ეს კამპანია უნდა იყოს პარალელურად, უნდა მიყვებოდეს მოზრდილთა ვაქცინაციის კამპანიას, იმიტომ რომ 16 წლის ბავშვებზე ცალკე კამპანია არ ჩატარებულა, ვაქცინაციის კამპანია ზოგადად რაც ტარდება, უფრო მეტი შეიძლება ჩატარდეს გეთანხმები თამაში. ცალკე რო აი 12 წლიდან ზემოთ ჩატარდეს განსხვავებულად მიდგომა, რა ვიცი, რამეს განსხვავებული უნდა თქვა, ვაქცინაცია საჭირო და 12 წლიდან დაშვებულია. მხოლოდ Pfizer-ი და Moderna, სხვა არაფერი და ნუ ალბათ საჭიროა ისე როგორც მოზრდილებისთვის ეს საუბრები, ახსნა განმარტება და ყველა თანახმავართ პედიატრები ამას ჩავერთოთ, ვისაც ექნება სურვილი, რომ თქვა მოსახლეობასთან ისაუბროს ამ თემაზე, იმიტომ რომ სხვანაირად ალბათ ვერ დავარწმუნებთ, იმიტომ რომ იმ შობელს თავისი აცრა ეშინია და ნუ ბავშვზე ლაპარაკია, რომ გენეტიკას უცვლის და რაღაცა, ნუ სასწაულებს ლაპარაკობენ, ახლა ასეთი მიდგომა როც აქვს, დასაკვირველია ბავშვს გადაეფარებიან. თუმცა სამწუხაროდ სამედიცინო სფეროში არიან ადამიანები, რომლებიც აი ვაქცინაციაზე მისულ ადამიანებს გადააფიქრებიებენ
ვაქცინაციას, იმიტომ რომ ისეთ ტექსტებს ეტყვიან, რომ ის ადამიანი ჩათვლის, რომ ჯობია რომ არ აიცრას და თუ ასე პედიატრი ბავშვზეც ეტყვის შობელს, რომ გირჩევ რომ არ აცრა და ასეთ საუბრები თუ იქნება რასაკვირველია ეს პედიატრებში სამუშაო პირველ რიგში რასაკვირველია ეს უკვე პედიატრების ის არის სფეროა 12 წლის ასაკი ეს არის ზუსტად ის ასაკი რომელიც პედიატრებს ეკუთვნის და ამიტომ ამ ვაქცინაციის კამპანიაში კარგი იქნება თუ ჩაერთვებიან პედიატრებიც და სიამოვნებით რა ვიცი მე მაგალითად სიამოვნებით ჩავერთვი სადაც ეხლა დღესაც რაღაც მშობლებთან ვებინარი მქონდა სწორედ ამ თემაზე იყო ჩართო მთხოვეს რაღაცა გარკვეულმა ჯგუფმა და ყველა ვცდილობთ ვისაც ხელი სადმი გვიწდება და როგორც შეგვიძლია რომ ეს დავეხმაროთ ასე ვთქვათ ვაქცინაციის კამპანიას ყველა ვეხმარებით მაქსიმალურად.